მერცმა დაგვესვა ყველანი კლავ და კლავ ლოცავ. კლავ ჩვენი თქოთ ეს ჩატარებული ლოცვა თავარზე მიგვითითებს, თავარზე იმაზე რაც არის ჩვენი ცხოვრების მიზანი, ისა იმაზე იმისაკენ რაც რაშიც მდგომარეობს რა ჩვენი ცხოვრების აზრი. მიგვითითებს ასევე იმაზე როგორ უნდა მივახციოთ ამ ჩვენი ცხოვრების საზრის და მის გაგებას. ასევე მიგვითითებს იმაზე თუ რა დაბრკოლებები უნდა გადავლახოთ იმისათვის რომ იმ ცხოვრების საზრის მივახციოთ, რომ შედეგით შესაბამისი მივიღოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის საჭირო სიყვარული. სიყვარული ღვთისა, სიყვარული მოყვასისა, რომ არ უნდა დაგვეცდეს რომ ჩვენ არა ვართ გამომცალკეულები, ერთმანეთთან გამომცალკეებულები. არა ვართ რაღაცა განკერძოებულები. ეს ილუზია, განკერძოებული და გამომცალკეებული არ არის ადამიანი. ადამიანი ყოველთვის ერთი დიდი კაცობრიობის ქსოვილის ნაწილია. ამიტომ ეს არის ზუსტად ადამიანის უნიკალურობა, რომ აი ამ ეკლესიური ცხოვრების სივრცეში თავისი თავი იგრძნოს და განახორციელოს. რა არის საჭირო იმისათვის, რომ ადამიანი რა უპავს ადამიანს, ეგრეთ დავიწყოთ და რა ეხმარება მას ამ გამოტვიდან ამ ძიმე მდგომარეობიდან ადგომისათვის. რა ეხმარება. პირველ რიგში უპავს და ესე ვთქვათ, უპავს და ესეც სიტყვა ფატალური, მაგრამ მაინც რა უშლის ხელს უბრალოდ რომ ვთქვათ იმისათვის, რომ წინ იაროს იმაში. პირველ რიგში ხელს უშლის ეგოიზმი. უშლის ის რომ ადამიანს არ აქვს სულიერ თვალსაჩინო. უშლის ის რომ არ უნდა რომ უყვარდეს მოყვასი, არ უნდა რომ შეუნდოს, აქვს ბოღმა, აქვს არასწორი ფასეულობები. ფიქრობს რომ თავარი არის ის რომ როგორმე დღეს რაღაცა სიამოვნება მიიღოს, დღეს რაღაცით თავი დაიკმაყოფილოს. არ აღებებს უფრო შორეული მიზნები, შორეული შედეგები, რა შეიძლება ამ დღევანდელმა სუბუქმა ასე ვთქვათ არადაფიქრებულმა ქცევამ მოიტანოს. აი ეს გუპავს. გუპავს იმ გაგებით, თუ გამოსწორებადია, მაგრამ თუ შეცდომა ჩაიდინა, რა შეიძლება რომ გააკეთოს ადამიანმა, რომ ადგეს აი ამ გამოსწორების თვის რა არის საჭირო. პირველ რიგში უნდა მოინანოს, ანუ შენდობა უნდა ითხოვს ღვთისაგან. შემდეგ უნდა თქვას აღსარება. რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ იგი ყოველთვის მიდრეკილია ცოდვისაკენ. ყოველთვის მიდრეკილია. ხოლმე იგი ცოდვას არიდეს, იმიტომ რომ უფალი არ უშვებს ამას და ძალას აძლევს მას, რომ თავი შეიკავოს, ძალას აძლევს მას, რომ რაღაცა პატარა გამარჯვება მაინც ცოდვაზე მოიპოვოს. როცა ადამიანს გონია, რომ თვითონ აღწევს რაღაცა ცოდვაზე გამარჯვების შემთხვევაში, თვითონ მიაღწია და თვითონ გაიმარჯვა ცოდვაზე, აი ამ შემთხვევაში იგი ვარდება უფრო მეტ ცოდვაში. შემდეგ გონია, რომ თვითონ იმარჯვებს ცოდვაზე, თვითონ გაგონია, რომ თვითონ შეძლო დამარცხება ამ ცოდვის და გავიხედეთ და უფრო უარეს ცოდვაში ჩავარდა შემდეგ მომავალში. იმიტომ რომ შენ თავს კი არ უნდა მიაწერო, აი რაც ძიმეა და რაც უყავს ადამიანს, იმისაგან ათქომა და გამოსწორება. უნდა პირველ რიგში ღმერთს მიაწერო. მიაწერო რა? ღმერთს ეკუთვნის. ღმერთს უნდა მადლობა შეეცემა, რომ მან მოგცა შანსი იმისა, რომ შენ ძალა მოგეკრიბა. მოგცა ძალა იმისა, რომ შენ წინა აღდგება გაგეწი, იმუნიტეტი მოგცა. რომ არა ღვთის შეწევნა, რომ არა ღვთის დაშვება, შენ შეიძლება კვლავ ისევ ძიმე ცოდვებში ჩავარდნილიყავი. აი მას უნდა ძალიან დიდი დაფიქრება. ამიტომ აი ძალიან კარგად უნდა დავაფიქრდეთ და ყურადღებით უნდა ვიყოთ. რა გვიშლის ჩვენ ხელს სიძვლაში? ყველა ადამიანს თავისი გზა, ყველა ადამიანს თავისი რაღაც ჯვარპირთულობა, უნიკალური, ინდივიდუალური, ან უნივერსალური ცნება, ხო, არამდება სიკვდილი ცოდვილისა, არამედ მოგცევა ცხოვრება მისი, აღიგე ჯვარი შენ და შევმიდეგინე მე და ასე შემდეგ ასე. ხო, ეს უნივერსალური ცნებაა, მაგრამ კონკრეტულად ინდივიდუალურად რა გვიშლის ჩვენ ხელს? ამას უნდა მივხვდეთ, ყველაზე უფრო რა გვიშლის ხელს სიძვლაში. შემდეგ რა გვეხმარება? ცოტა უფრო მარტივად რომ ვთქვა, რა გვეხმარება იმაში, რომ წინ წავიდეთ და რა გვიწყობს ხელს იმაში, რომ გავნახოთ წინ წავიდეთ და წმინდა მოსახსენება ყოველას კიდევ, ხო? განმანათლებელია ქართველთათვის. განათლება რა არის? ანუ გონების გახსნა. პირველ რიგში ცნობა წერილისაც, წმინდა წერილისთვის, გაგება წმინდა წერილის, წმინდა გარდამოსების გონების გახსნა, გულის გახსნა, ასა საფრთხის ჰორიზონტის გახსნა. რა გვიშლის ხელს? წინსვლაში უბრალოდ თქო, პირველ რიგში გვიცლის უცოდინარობა. უცოდინარობა იმისა კი არა, ვის რამდენი ბანკში ანგარიშია, უცოდინარობა იმის კი არა, ვის რა დაუშვათ სადმე რა აგარაკია, ხან იმისა თუ სადღაც რაღაც არასაჭირო ინფორმაცია, რომელიც ჩვენ არაფრად არ გვჭირდება, ან დაუშვათ მეორე ხარისხოვანი ინფორმაცია.
იმასთან შედარებით რაც უნდა ვიცოდეთ. იმის უცოდინარობა კი არ გვიშლის. პირველ რიგში ხელს. ძალიან ბევრი რამ უნდა იცოდეს ადამიანს, სოფხედოება უნდა ქონდეს და არა მარტო მერკანტილურ რაღაცებზე აქ ლაპარაკი. სურათ სამყაროს უნდა იცოდეს, ამას არავინ არ უარყოფს. და ქონდეს როგორი განათლება, მაგრამ თავარი ყველაზე უფრო რაც ხელს ადამიანს უშლის წინსვლაში, ეს არის უცოდინარობა საფრთხო წერილისა, უცოდინარობა იმ თავარი საკითხებისა, სოფხედელობითი დოქტრინალური საკითხებისა, რაც ადამიანს უშლის ხელს წინსვლაში, ეს არის არც უნდა საფრთხოს ჯულის, არც უნდა საფრთხო ცნებების, არც უნდა საფრთხო სახარების და მისი განმარტებების, არც უნდა რა დროს როგორ უნდა მოიქცეს ქრისტიანულად, რა რეაქცია, რა რეაგირება, როგორი ადეკვატური ქრისტიანული პასუხი უნდა მიისცეს ამ თუ იმ შემთხვევაში და ეს დარიგებების სახარებაში არის, მის განმარტებებში არის, არ არის საჭირო თავიდან რაღაც გამოგონება ახალი ველოსიპედის ვიტყვიან ხო სიმბოლურად. ყველაფერი მოცემულია. ამიტომ აი ეს ყველაფერი რო არის ეს ადამიანი, ეს ყველაზე უფრო უშლის ხელს მას წინსვლაში. რა გამოასწორებს ამას? გამოასწორებს ამას ის რომ ჩვენ ეს ვისწავლოთ. არ არის აუცილებლად ადამიანს ყველაფერი ერთბაშად წაიკითხოს, ყველაფერი ერთბაშად იცოდეს. თანდათანობით ნელ-ნელა ეს შემადგენლობა ამ ცოდნისა თანდათანობით შეიძლება წაიკითხოს და გაანადგურდეს. შემდეგ განახორციელოს თანდათან ეს ცხოვრებაში, განახორციელოს ნელ-ნელა თანდათანობით ყველაფერს ერთად ვერ მოედება ადამიანს. სალმონების განმარტება დაიწყოს დაუშვათ შეიძლება, სახარების განმარტება წაიღოს. საფრთხოს ჯული საერთოდ უნდა იცოდეს. რა არის, რა შეიძლება საიდან მოვიდა ეს ცნებები, როგორ მოვიდა ქრისტე, როგორ იყო წინასწარმეტყველებები, მესია და მის შესახებ სწავლება, შემდეგ რა დაბავა და რა ამოცანებით დგას დღეს მართლმადიდებელი ქრისტიანის წინაშე, როგორი არის ჩვენი დღევანდელი თანამედროვე რეალობა და როგორ რა ასე ვთქვათ რანაირი ნიშნული უნდა გაეკეთოს ამ ყველაფერს, როგორ უნდა შეფარდეს და ეს დღევანდელი შეუფარდოთ ეს რეალობა. ჩვენ კი არ უნდა მოვირგოთ ღვთისმსწნევები. ჩვენ დღევანდელ რეალობაში როგორ გავატაროთ ეს ღვთისმსწნევები, როგორ გამოვსახოთ ჯვარი ჩვენ ცხოვრებაში. როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ჩვენი ეს თქვა თანმიმდევრული იყოს ეს ჩვენი ცხოვრება ქრისტიანული და არა ქაოსური, არეული. დღეს წმინდანი ვარ, რაღაცა მინდა რომ ყველაფერი კარგად გავაკეთო, წმინდანი ვიყო, დღეს ყველაფერი წმინდანივით გავაკეთო, ხვალზე ისე ცოდნებს შევარდებით, ისე არეული უდისციპლინო ქაოსური ვარ, რომ ნულიდან უნდა დავიწყოს ზეგისო. ორშაბათს მორწმუნეა, ოთხშაბათს მოდუნებულია, ოთხშაბათს ფორმაშია, ხუთშაბათს ფორმაშია, კვირას ისევ არეული ადამიანი. ეს არ არის კარგი. დისციპლინა უნდა გქონდეს ადამიანს. თანმიმდევრული უნდა იყოს ქრისტიანულ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, არ უნდა დანაშაულოს ასევე სხვა ადამიანები, კიდევ ეს უშლის ხელს, რა ამაზე ჩამოვარდა საუბარი. სხვა ადამიანები არ უნდა დაადანაშაულოს მის წარუმატებლობაში იქნება თუ რაღაცაში, რაც სული ხდება, ასე ვთქვათ. მის ცხოვრებაში. სოდებს უნდა დააბალოს საკუთარს პირველ რიგში. ის კი არ უნდა დაიწყოს სხვისი გამოსწორება, საკუთარი თავის გამოსწორებით უნდა დაიწყოს. იმაზე კი არ უნდა წუწუნებდეს, რომ ეს როგორ მომივიდა მე და ეს როგორ მომივიდა მე, როგორ მეკადრებოდა, უნდა თქვას, რომ მე უფრო მეტი ცოდვილი ვარ და უფრო მეტი შეიძლება მომწროდა და მადლობა ღმერთო, კიდე გადავრჩე, მადლობა ღმერთო, კიდე უარესი არ გამემართა და მოდი როგორ გამოვასწორო ჩემი თავი, საკუთარი თავი. როგორ ხო არ დავაფერდი უფალს რამე, ხო არ დავაფერდი რაღაცა ეკლესიას, ხო არ დამოვიწყა რომ ის დაპირება, რაც მე დავაფერდი ნათლისღების დროს, ხო არ დამოვიწყა ის მუშაობს, ის სიტყვები წამს და აგვიარებს და უარყოფს, ბოროტს და ასე შემდეგ. რო არ ეს ყველაფერი ხაერზე გასროლილი კი არა. შემდეგ ეს ყველაფერი მეორე მოსვლის ჯამს ეს სიტყვები ისე უბრუნდება ადამიანს, ხო? ყველა სიტყვა ისე უბრუნდება ბოლოს. დიდ წრეზე გადის ეს სიტყვები და ეს სიტყვა წინ ხვდება ადამიანს. ამიტომ ყოველივე ეს უნდა ახსოვდეს, რომ რა თქვა მან, როგორ ამე ხო არ უშლის ხელს იმაში, რომ კიდევ და კიდევ წინ წავიდეს. რატომ არის რომ დადის ეკლესიაში ყველაფერს ასრულებს თითქოს ფიქრობს, მაგრამ რაღაც თავის ნიჟარაში ამანის გამოკეტილი ვერ ეხსნება გზა. ვერ ეხსნება, ვერ გადის ერთ იმაში შედის, მე მეორე ხვეულაში გადის, ერთ ხვეულში და მე მესამე ხვეულში. აი ეს რაღაცა სპირალურად ტრიალებს ადამიანი ერთ და იგივე წრეზე. სპირალი კიდევ მაინც ზევით მიდის სამქვევით, ხო, სპირალური, მაგრამ სასურველია ზევითკენ მოძრაობა. სპირალიცაა და სპირალი, სასპირალური მოძრაობა, ასევე როგორც ზევით არის, ასე ვთქვათ, შეიძლება ხვევითაც წავიდეს. აქ ადგილზე დგომა ვერ ხდება, არ კი არა, ვერ ხდება სულიერ ცხოვრებაში. ამიტომ მინდა დაგვიცოთ ყველა, გისურვებთ აი ეს ზუსტად თანმიმდევრობა, გისურვებთ სიბრძნე ღვთისა, რომელიც წერია და ახალი თავიდან რაფერი გამოსაგონი არის. წერია ყველაფერი სახარებაში, წერია ყველაფერი მის განმარტებებში, გისურვებთ ის რომ წავიკითხოთ ეს ყველაფერი, გავაცნობიეროთ ყველაფერი ეს
გავიაზროთ ჩვენ ცხოვრებაში როგორ მუშაობს ყველაფერი ეს, რა არის თავარი ჩვენ ცხოვრებაში, იმას მივხვდებით. და ვილოცოთ, ძალიან ბევრი უნდა ვილოცოთ, ჩვენ ძალიან ცოტას ვლოცულობთ. რამდენი გამოგვივა დღეში 9 საათი? 2 საათი დღეში ლოცვა გამოდის, 2 საათი, ან 1 საათი მაინც გამოდის. აი უნდა ჩავიხეთ როგორ ვლოცულობთ, როდის ვლოცულობთ, რას ვლოცულობთ, რანაირად ვლოცულობთ, მოგგვარებთ და გამოსეს რას ვლოცულობთ. ლოცულობთ თუ არა იმას რაც საჭიროა, ასევე როგორ ვლოცულობთ. არის მისი ლოცვა კონცენტრირებული. კიდევ ეს უშლის ადამიანს რაც არა კონცენტრირებული ლოცვა, განბნეული ლოცვა. შესაბამისი არის დროსაც მნიშვნელობა და დროსაც როგორ ლოცულობს, რა დროს ლოცულობს, რას ლოცულობს, რამდენ ხანს ლოცულობს და თუ ლოცულობს ზაახანძრებას კი არ აქვს მნიშვნელობა, კონცენტრაცია როგორ არის ყურადღებით ლოცულობს, ცდილობს რომ ავიდეს ეს ლოცვა ზევით, მივიდეს უფალთან. მერტი ყველგან არის, ყოველსა ვეღაფსებს. ეს ლოცვა სანამიტყვი მანამიცის ღმერთმა, მაგრამ შენგან ელისა ეს საუბარი, გაგ დიალოგი ღმერთთან, ცოცხალ ღმერთს, ღმერთი ხო ცოცხალი, ყველგან არის, ხო ყველაფერს ხედავს. არის ჩვენ შორის დიალოგი ღმერთს და ჩვენ შორის ამს და მიაღწევს. წინაძელს რო კითხულობ, ღმერთი გელაპარაკებაო, წინა მანდი ამბობ. შენ როცა ლოცვებს კითხულობ, შენ ელაპარაკები ღმერთს, ანუ დიალოგში შედიხარ ღმერთთან. მონოლოგი არის შენი, მაგრამ ისიც პასუხობს, ასე ვთქვა. და ამიტომ დიალოგი გამოდის. რომ ლოცულობ, აუცილებლად პასუხი მოდის შემდეგ. ჯერა თუ არა ის რომ შენ ლოცვის შემდეგ წამ შენი ლოცვის. ჯერა რომ ლოცვა, მოწმუნე ეს კი არ ვიცი იცის რომ ღმერთი არსებობს უბრალოდ, ხო იცი, რა თქმა უნდა, ბევრმა იცის ეს და გზნობს, მაგრამ რო იცი რომ შენ აუცილებლად პასუხი მოვა ლოცვაზე, შენ ლოცვაზე. აი ეს არის უკვე ნამდვილი მოწმუნე და რეალობას მიმართავს, რეალობას. და არა იმაზეა რომ როგორ მოითავოს ეს ლოცვა და დამთავრდა, რეალობას მიმართავს. და ამ რეალობიდან პასუხს ეძებს და პასუხს ელის. აი ეს არის თავარი, აი ეს ასევე აუცილებელი ლოცვა დაწნარებულზე. სიმშვიდე უნდა შეინარჩუნოს, ძალიან ბევრი ბრძოლა. ბრძოლები იმიტომ არის, რომ ჩვენ ვისწავლოთ ღვთის თაყვანისცემა და მყარი ვიყოთ. ის რაც არ ერხევა, არც ქარია, არ დაუბერავს, ესეთი რაღაცნაირად არც ავდარია, არც ქარია, არც რაიმე პრობლემა, ესეთი რაღაც სათბურში გაზრდილი ვერ სცენარე ვარ და იმუნიტეტით არა აქვს იმით. ვერც ადამიანი ვერ ივარდებს. ეს ბრძოლები იმიტომ არის, რომ გამოიწვევს ადამიანს. რომ ვისწავლოთ თაყვანისცემა ღვთისა სულსა და ჭეშმარიტებაში. ვისწავლოთ თაყვანისცემა ღვთისა ფონზე იმ ბრძოლებისა, იმ უარყოფითისა, ყოველგვარი რაც გვაწვდებს ჩვენ. და მინდა რომ დავესვათ ყველანი. და გახსენებთ რომ დღეს საღამოს 7 საათზე ქართულ არხზე იქნება ჩემი გამოსვლა. დღეს საღამოს 7 საათზე ქართული არხი რო არის ტელევიზია, ციფრული ტელევიზიის ქართული არხი. აი იქ არის 7 საათზე ოთხშაბათური თქო გამოსვლა. რა თქმა უნდა პარასკევს იქნება ფისკალობით 2 საათზე დღე და 10 საათზე ღამე იქნება ასევე რადიოში, საბადოების რადიოში იქნება ჩემი გამოსვლა. მე 14 წელიწადზე მეტი ეს გამოდიოდა საბადოების რადიოში. ასევე დღეს სარკეში არის ჯადოქრობაზე და მაგიაზე და როგორ ვთქვათ რა შეიძლება ამის წინააღმდეგ იქნეს გაკეთებული და როგორ დავიცილოთ დავიდან ეს ქმედებები სარკელოა. ჟურნალი იმაში არის სტატია ჩემი შეგვიძლია დავიტყვით დღევანდელ სარკეში არის ამის შესახებ სტატია და წავიდეთ თუ შეიძლება ისაც შეგიძლია ახსენოთ. ეხლა მე თქვა დამისვით ყველანი და გადაწყდათ ამ